ახლა ერთიანობის და სოლიდარობის დროა, ასე მიმართა თურქეთის პრეზიდენტმა მიწისძვრის შედეგად დაზარალებულებს ქალაქ კაჰრამანმარასში. რეჯეპ ტაიპ ერდოღანი სტიქიის ზონაში ჩავიდა და შეხვდა სამაშველო ჯგუფებსა და ადგილზე არსებულ ვითარებას გაეცნო. ბოლო მონაცემებით სამი დღის წინ მომხდარ მიწისძვრას თურქეთსა და სირიაში 11000-ზე მეტი ადამიანი ემსხვერპლა, აქედან ყველაზე მეტი თურქეთში. სამაშველო ოპერაციაში საერთაშორისო ჯგუფებიც ჩაერთვნენ, მათ შორის არიან ქართველი მაშველებიც. უახლოეს საათებში მათ შეუერთდა დებიან უკრაინელებიც. 87 კაციანი ჯგუფი კიევიდან თურქეთში დღეს გაემგზავრა. რთული ვითარებაა სირიაში, სადაც ასევე უწყვეტად მიმდინარეობს სამაშველო ოპერაცია. დღეს ნანგრევებიდან მაშველებმა ერთი ოჯახის 6 წევრი ცოცხალი გამოიყვანეს. უნებელი გადაურჩა მიწისძვრას 3 წლის ბიჭიც, რომელმაც ამოყვანისთანავე მაშველებთან თამაში დაიწყო. თურქეთისგან განსხვავებით საერთაშორისო ჰუმანიტარული დახმარების მიწოდება სირიაში გართულებულია. გაეროში სირიის ელჩი ითხოვს სანქციების მიუხედავად ჰუმანიტარული ტვირთის ჩასატანად გამონაკლისი დაუშვათ.